სასკოლო სპორტული ოლიმპიადა 2018 დაიწყო. კალათბურთი, ფეხბურთი, ფრენბურთი, მინიფეხბურთი, გესბერნი, მაგიდის ჩოგბურთი, ბადმინტონი, მხიარული სტარტები, სპორტულ შემეცნებითი თამაშები, 10700 სკოლის 100000 მოსწავლე პირველობისთვის ერთმანეთს სპორტის 9 სახეობაში შეეჯიბრება. სასკოლო სპორტული ოლიმპიადის ორგანიზატორები არიან საქართველოს კულტურის და სპორტის სამინისტრო, საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტრო, საქართველოს ბავშვთა და სასკოლო სპორტის ეროვნული ფედერაცია, ოლიმპიადის მხარდამჭერია საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი. სასკოლო სპორტული ოლიმპიადის გენერალური სპონსორია VTB ბანკი. გადაცემის სასკოლო სპორტული ოლიმპიადა 2018 წლის მხარდამჭერები არიან გრიგოლ ლობაქიძის სახელობის უნივერსიტეტი, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი და თბილისის სასწავლო უნივერსიტეტი. სასკოლო სპორტული ოლიმპიადა აქტიური მოხდით გრძელდება. ბავშვები ერთმანეთს სპორტის სხვადასხვა სახეობაში პირველობისთვის ეჯიბრებიან. გამორჩეულად ემოციური იყო ზონალური თამაშების დაჯილდოების ცერემონიალი. კალათბურთი იყო სპორტის ის სახეობა, სადაც დედაქალაქში გოგონათა და ვაჟთა გუნდები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. თამაში საინტერესოდ წარიმართა, განსაკუთრებით დაძაბული იყო ფინალი, სადაც პირველი ადგილისთვის თბილისის 157 და მე-12 საჯარო სკოლამ იბრძოლა. დაპირისპირება ანგარიშით 21-18 157 საჯარო სკოლის სასარგებლოდ დასრულდა. გამარჯვებულები ამბობენ, რომ მოგებისთვის მთელი წელი გულმოდგინედ ვარჯიშობდნენ და ოლიმპიადის დანარჩენ მონაწილეებსაც ურჩევენ მოსამზადებელ ვარჯიშებზე თავი არ დაზოგონ. დაძაბული შეხვედრა იყო, სერიოზული მეტოქე ხვდა და რა ვიცვლი, რომ დიდი შრომის ფასად გავიმარჯვეთ. მთელი წელი ვშრომობდით ამისთვის და საბოლოოდ კაია, რომ მივაღწიეთ შედეგს. ბიჭების შემდეგ გოგონების დრო დადგა ფინალში. აქ ერთმანეთს თბილისის მე-100 და 192 საჯარო სკოლის გუნდები შეხვდნენ. გამარჯვებულის ტიტული კი მე-100 სკოლამ, ანგარიშით 15-3 მოიპოვა. პირველი ადგილის მფლობელებმა კონკურენტებსა და ღონისძიების ორგანიზატორებს მადლობა გადაუხადეს და სპორტული ღონისძიებების მეტი სიხშირით ჩატარება ისურვეს. ნამდვილად ღირსეული მეტოქეები შეგვხვდნენ და ძალიან კარგი არის, რომ ჩვენ ქვეყანაში ტარდება ესეთი ღონისძიებები და დიდი მადლობა გვინდა მოუხადოთ ჩვენს მე-100 საჯარო სკოლას, რათა ესეთ ტურნირებში გვაღებდით მონაწილეობას და ასევე დიდი მადლობა მინდა გადავხადო ამ ყველაფრის ორგანიზატორს. ძალიან მიხარია მონაწილეობა რომ მივიღეთ ამ ჩემპიონატში, გავედით ფინალში. ქუთაისის მე-11 სკოლამ სასკოლო სპორტული ოლიმპიადის ზონალურ თამაშს უმასპინძლა 3-3-ზე ცალ-ფარში, ქუჩის კალათბურთში, სადაც ერთმანეთს დასავლეთ საქართველოს მასშტაბით გამარჯვებული გუნდები დაუპირისპირდნენ. მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს საქართველოს სასკოლო სპორტული ოლიმპიადის ტურნირი, რომელიც მოიცავს შემდეგ მუნიციპალურ, სასკოლო მუნიციპალურ, რეგიონულ, ზონალურ და მერე დასკვნით ეტაპებს. დღესდღეობით ქუთაისში მიმდინარეობს კალათბურთის ტურნირი, სადაც მონაწილეობს დასავლეთ საქართველოს რეგიონის გამარჯვებული გუნდები და რომელიც ამ ეტაპზე გადასულები უკვე მონაწილეობას მიიღებენ სასკოლო სპორტული ოლიმპიადის დასკვნით ეტაპზე, რომელიც გაიმართება ქალაქ თბილისში ივნისის ბოლოს. თამაში საინტერესოდ წარიმართა. გოგონებში გამარჯვების მოპოვება აბაშის გუნდმა მოახერხა. მეორე ადგილს დასჯერდა სამტრედიის გუნდი. გამარჯვებული გუნდის მწვრთნელი ამბობს, რომ გოგონების წარმატება აბაშის ვაჟთა გუნდისათვის სტიმულის მომცემი იქნება და კალათბურთისადმი ინტერესს გაზრდის. წარმოიდგინე, ახლა მთელი სკოლა ჩართულია კალათბურთში. აი ჯამსაღი ცხოვრების წესზე იმოქმედა ზუსტად აი ამ კალათბურთის გოგონებში ჩართულობა. მე ბიჭების კონდომებულია და მთელი სკოლა. მე ჩვენ სკოლაზე მაქვს ლაბარაკი და ძალიან კარგად იმოქმედა აი მან. და აი პლუს ამას ეს გამარჯვება კიდევ უფრო მეტს იზარს. რაც შეეხება ვაჟებს, აქ პირველი ადგილი ხონის მეორე საჯარო სკოლამ მოიპოვა. მეორე ადგილზე კი რაჭის გუნდი გავიდა. ხონის გუნდისთვის გამარჯვება მოულოდნელი აღმოჩნდა, თუმცა ამბობენ, რომ ამისთვის გულმოდგინედ და სათანადო პირობებში ემზადებოდნენ. თავიდან თუ გინდა სიმართლე მართლა არ მეგონა თუ ახამდე მოვიდოდით. ჯერ ქუთაისში რო ეთამაშეთ ფინალში ძალიან გავიჭირდა მოგება და რავი, ჩვენ ბოლომდე დავიხარჯეთ, ჩვენი გასაკეთებელი გავაკეთეთ, რაც შეგვეძლო ყველაფერი გავაკეთეთ და რავი, მოვედით აქამდე და ძალიან მოხარული ვარ, რომ მომოვიდეთ და წარმატებას მივაღწიეთ. თამაშობ კალათბურთს, მიყვარს ჯანსაღი ცხოვრება, ვარ სპორტული და ამ ჩატარებული ტურნირი ძალიან დიდად ვარ კმაყოფილი. კიდევ იმის თქმა მინდა, რომ რაც უფრო ფართო მასშტაბიანი ტურნირები იქნება, მით უფრო კმაყოფილი იქნება მთელი საქართველოს
თითქმის აბსოლუტური პატარა ბავშვები რა ესე რომ ვთქვა. ბავშვებს მონდომების უნარი აქვს, მუდად კალათბურთი, მას ძალიან კარგი იყო, სასიამოვნო და ულოცავ აბაშილებს გამარჯვებას და შემდეგ წინსვლას. თუ გაგრძელდება ეს პროექტი, კარგია, იმიტომ რომ ბავშვებისთვის წინვალე საშუალებაა, დაბალი თაობისთვისაც, ვთქვათ, ასაკი დაბალი ბავშვებისთვის, რომ გაიგებენ, რომ მათი სკოლის გუნდმა რაღაც შედეგებს მიაღწია, დაინტერესება მეტი იქნება. ჩატარებული თამაშის ხარისხი, ბავშვების სპორტული პერსპექტივები და ღონისძიების მნიშვნელობა მოსწავლეთა სასკოლო ცხოვრებაში. ამ თემებზე კი თამაშის შემდეგ საქართველოს ბავშვთა და სასკოლო სპორტის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი კონსტანტინე ამირეჯიბი გვესაუბრა. ეს არის საქართველოს სასკოლო სპორტული ოლიმპიადის ფართომასშტაბიანი პროგრამის შემადგენელი ნაწილი. ერთ-ერთი ბოლოსწინა ეტაპი, ამის შემდეგ უკვე არის დასკვნითი თამაშები და ბავშვები ხდებიან დასავლეთ საქართველოს ჩემპიონები. საკმაოდ საინტერესო გუნდები არიან, ახალი თაობა, იმიტომ რომ ორი წლიანი ციკლი აქვს ოლიმპიადას საერთოდ, რათა მოიპოვონ მოსწავლეებმა სასკოლო მსოფლიო ჩემპიონატების საგზურები. ეხლა უკვე სხვა ასაკობრივი ჯგუფი დაიწყო, სხვა ასაკობრივი ჯგუფში იღებენ მონაწილეობას ბავშვები და უკვე ახალი გუნდები, ახალი მუნიციპალიტეტები ხდებიან ჩემპიონები და ყველას მინდა რომ მიულოცო ეს გამარჯვება და უსურო წარმატება სპორტში, იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია და მოზარდების ჩართვა ფიზიკურ აქტივობაში. ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და ჩვენ ამ გამოწვევებს თვალ პრობლემებს უნდა უპასუხოთ აი სწორედ სპორტული აქტივობებით, ფიზიკური აქტივობებით, რომ ქართველი თაობა იყოს როგორც სულიერად, ისე ფიზიკურად უფრო ჯანსაღი. მორიგი ზონალური თამაში ქუთაისში ამჯერად გეზრბენში გაიმართა. ღონისძიებას ტორპედო სტადიონმა უმასპინძლა და მასში ერთმანეთს დასავლეთ საქართველოს მასშტაბით გამარჯვებული გუნდები დაუპირისპირდნენ. ვაჟებში პირველი ადგილის მფლობელები ქუთაისის კადეტთა სკოლის სპორტსმენები გახდნენ. გუნდის წევრები ამბობენ, რომ ახლა საქართველოს პირველობისთვის აპირებენ ბრძოლას. იგივე მოლოდინი აქვს მწვრთნელსაც. კმაყოფილები ვართ, ბიჭებმა საკმაოდ კარგი შედეგი დავდეთ. რაც შეეხება ასეთ აქტივობებს, ძალიან მოხარულები ვიქნებით, ყოველ წელიწად ჩატარდება. მომავალ წელსაც ვაპირებ მონაწილეობის მიღებას. ამჯერად დასავლეთ საქართველოს ჩემპიონები გავხდით. ულოცავ ჩემ ბიჭებს, ულოცავ კადეტთა სამხედრო ლიცეუმს და მოხარული ვიქნებით მომავალ წლებშიც ასეთ კარგ შედეგებს დავდებთ და საქართველოსაც გავაკეთებთ შედეგს. იმერეთის სახელით გამოვედით ამ ჩემპიონატზე, დასავლეთ საქართველოს ჩემპიონატზე და სასიხარულოა ის, რომ ჩვენმა კადეტებმა გაიმარჯვეს, ამ ქუთაისმა გაიმარჯვა და მოხარული ვარ და მივესალმები ასეთ შეჯიბრებს. და საერთოდ ეს ხელს უწყობს ახალგაზრდების ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას, ახალისებს მათ ცხოვრებას და რაღაც მეტი ღონისძიებები, შეჯიბრები იქნება და ამ ყურადღება მიექცევა და ახალგაზრდობა ჩამული იქნება სპორტულ ღონისძიებებში. უკეთესია მთელი ქვეყნისთვის და თვითონ ახალგაზრდებისთვის და რა ვიცი ყველასათვის. მე ახლა მოხარული ვარ და ვიბრძოლებთ რომ საქართველოს ჩემპიონებიც გავხდეთ. გოგონებში პირველი ადგილი ვანმა აიღო. გოგონებმა საკუთარი ემოციები გაგვიზიარეს და აღნიშნეს, რომ შემდგომი გამარჯვებისთვის თავს არ დაზოგავენ. ემოციები იყო ძალიან დიდი, ძალიან გახარებულები ვართ, ვისაც ქვია. წინა მოვიგეთ შეჯიბრი და ეს ხო უფრო მნიშვნელოვანი იყო და უფრო გახარებულები ვართ, რა თქმა უნდა. რა ვიცი, ვემზადებოდით მაქსიმალურად, რანაირ გუნდები შეგვხვდებოდა, არ ვიცოდით, მაგრამ რა ვიცი, ესე გავიდა, გავიმარჯვეთ, ძალიან გიხარია. რა ვიცი, ნახოთ ახლა წინ ჩემპიონატი იქნება საქართველოს და დიდი იმედები გვაქვს, რომ გავიმარჯვებთ. ვანის გუნდის მწვრთნელი ამბობს, რომ საკუთარი გუნდის გამარჯვებაში დარწმუნებული იყო. ვალერი როხვაძემ კონკურენტი გუნდების შესაძლებლობებით პოზიტიურად შეაფასა და შემდგომ თამაშებზე წარმატება უსურვა. რა თქმა უნდა, მივესალმები ასეთ ღონისძიებებს და ყველას მადლობას ვუხდი, რომლებიც ამ ღონისძიების ორგანიზატორებას უწევს, იმის გამო, რომ ბავშვები ჯანსაღი ცხოვრებით აკავდნენ, გამოვიდნენ, რომ იტყვიან ასპარეზებს, რაღაც თავიანთი ენერგია, თავიანთი ჟინი დახარჯონ და დაუტკიცონ თავის თავს, რომ ისინი არიან ნამდვილად ჯანმრთელი მომავალი თაობა. რომ ჩვენც მეტი იმედიანად ვიცხოვროთ და რაც შეეხება დღევანდელ შეჯიბრს, ჩემ გუნდთან დაკავშირებით, როგორც ვთქვი, ცოტა ხმამაღლა ნათქვამი იქნება, რომ მოვიგებდი. წინასწარ არავინ ერთადერთი მჯეროდა, რომ ძლიერი გუნდი მყავდა შედარებით და სხვა გუნდებს მეტნაკლებად ვიცნობდი, აქედან გამომდინარე
ველოდი მაინც მოგებას, მაგრამ გუნდი მზად იყო მაქსიმალურად, რომ არავინ არ იცის შეჯიბზე რა ხდება და ჩვენც ყველაფერი დავიზღვევეთ და გამოვედით ისე, რომ მაქსიმალურად დაგვედო ყველაფერი და ყველა შეცდომა, რომ არ დაგვეშვა და გამარჯვებას მიგვეხსნიო და კიდევაც მივახციეთ გამარჯვებას. შედარებით, რასაც ქვია, მომდევნო დანარჩენი გუნდები, სამეგრელოს გუნდის არ ველოდი ამდენ წინააღმდეგობას თუ გამიწევდა და გამიწინდა. მომავალში წარმატებას ვსურვებ, მაგათაც რომ კიდე მიიღოთ ასეთ ღონისძიებებში მონაწილეობა. გადავინაცვლოთ ზემო სვანეთის რეგიონში. ზუგდიდში რეგიონის ჩემპიონატი მხიარულ სტარტებში გაიმართა. ტურნირში რეგიონის 7 გუნდი მონაწილეობდა. საბოლოოდ ფინალში ერთმანეთს ხობისა და სენაკის გუნდები შეხვდნენ. სენაკის გუნდის წევრმა სოფო ქელესაშვილმა თანასკოლელების სახელით ისაუბრა და გვითხრა, რომ გუნდმა პირველი ადგილით ოცნების ასრულება შეძლო. ჩვენ ვართ ნოსის საჯარო სკოლის მოსწავლეები. გუშინ იყო ერთ-ერთი თამაში, რომელსაც მოუგეთ მარტოსა და ჩხოროწყუს. დღეს კიდევ მოუგეთ ხობის ნომერ 3 საჯარო სკოლას, რომელმაც ძალიან გაგვახარა. ჩვენი სკოლა ზოგადად წარმატებულია მხიარულ სტარტებში და ასევე სხვა სპორტებშიც, მაგრამ დღეს უფრო გვინდოდა რომ გაგვემარჯვა, იმიტომ რომ ჩვენი გუნდისთვის ძალიან დიდი ოცნება იყო დღევანდელი გამარჯვების მოპოვება და ძალიან გვიხარია. საკუთარი მოსწავლეების აზრს იზიარებს მწვრთნელიც. მისი თქმით, ოლიმპიადის დაარსებიდან მისი გუნდი ყოველწლიურად მონაწილეობს ღონისძიებაში. საპრიზო ადგილის მოპოვებას ყოველთვის ახერხებდა. დღეს კი მიზანი პირველი ადგილით აისრულეს. რამდენი ხანი ამაზე ვემზადებით ჩვენ სულ ტურნირში ყოფილოთ მონაწილეობას და სულ მეორე, სულ მესამე საპრიზოზე ყოფილოთ, მაგრამ დღეს ასრულდა ოცნება. ჩვენი თავს ისე გავდახეთ და ჩემპიონები გავხდით. მომავალში მაგარი ბრძოლები გველიწინ. ძალიან ძლიერი სკოლა, ნოსირი სკოლა. ყველანაირ სპორტში მე ვერ მოვდივარ უკვე ზუგდიდში აქ რეგიონულ შეჯიბრზე და ჩემ ბავშვებს წარმატებას ვუსურვებ. გაიხაროთ. ოლიმპიადა მინი ფეხბურთში დასრულებულია. აღმოსავლეთის რეგიონები ერთმანეთს თბილისში, იმედის ღია მოედანზე შეხვდნენ. ფინალში ახალციხის, წილკნის, წალკის, ხაშურის და საგარეჯო სკოლის გუნდები მონაწილეობდნენ. პირველ თამაშში ახალციხის და წალკის გუნდები შეხვდნენ ერთმანეთს. იყო უამრავი მძიმე, ემოცია და იუმორისტული შეძახილი. ანგარიში 2-0 დასრულდა. პროექტს წალკის გუნდი გამოეთიშა. შემდეგ შეხვედრაში კი საგარეჯო ანგარიშით 4-3. დამატებითი წუთები დასჭირდა წილკნის და ხაშურის სკოლის გუნდის თამაშს. პენლების სერიის სახით. შეხვედრა 5-4 დამთავრდა წილკნის გუნდის სასარგებლოდ. ფინალი ძალიან დაძაბული აღმოჩნდა. ერთმანეთს მოგებული წილკნის და ახალციხის გუნდები დაუპირისპირდნენ. ახალციხის გუნდის ერთ-ერთმა მოთამაშემ ოთო ელიოსიძემ ტრავმის მიუხედავად არ დათმო პირველობა და საბოლოოდ თავის გუნდს წარმატება მოაპოვებინა. ანგარიშით 3-1. მწვრთნელი ამბობს, რომ გუნდის გამარჯვებაში დარწმუნებული იყო და წარმატების მოპოვებას სასკოლო სპორტული ოლიმპიადის შემდეგ თამაშებზეც შეეცდება. ხონდა მოლოდინი, იმიტომ რომ მე ჩემი ბავშვებს ჯერო და ყოველთვის და მჯერა კიდევაც, იმიტომ რომ ვიცი რასაც ვაორიჩებ და რასაც ისინი ასრულებენ. მე ველოდებოდი გამარჯვებას. ნახოთ წინ ძალიან ჯერ კიდევ ორი თამაშები გველოდი. სასკოლო სპორტული ოლიმპიადის შემდეგი გადაცემა გამორჩეული იქნება. ჩვენ ღონისძიების გამარჯვებულებს შეხვდებით მთელი საქართველოდან. სასკოლო სპორტული ოლიმპიადა 2018 დაიწყო. კალათბურთი, ფეხბურთი, ფრენბურთი, მინი ფეხბურთი, გესბერნი, მაგიდის ჩოგბურთი, ბადმინტონი, მხიარული სტარტები, სპორტულ შემეცნებითი თამაშები, 1700 სკოლის 100,000 მოსწავლე პირველობისთვის ერთმანეთს სპორტის 9 სახეობაში შეეჯიბრება. სასკოლო სპორტული ოლიმპიადის ორგანიზატორები არიან საქართველოს კულტურის და სპორტის სამინისტრო, საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტრო, საქართველოს ბავშვთა და სასკოლო სპორტის ეროვნული ფედერაცია. ოლიმპიადის მხარდამჭერია საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი. სასკოლო სპორტული ოლიმპიადის გენერალური სპონსორია VTB ბანკი. გადაცემის სასკოლო სპორტული ოლიმპიადა 2018 წლის მხარდამჭერები არიან გრიგოლ ლობაქიძის სახელობის უნივერსიტეტი, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი და თბილისის სასწავლო უნივერსიტეტი.